თურქეთის პრეზიდენტმა მიანიშნა, რომ ვლადიმერ პუტინს შესაძლოა უკრაინაში მიმდინარე ომის დასრულება სურდეს. ერთ-ერთი ტელევიზიისთვის მიცემულ ინტერვიუში რეჯეფ ტაიპ ერდოღანმა განაცხადა, რომ რუსეთის პრეზიდენტთან გამართული დისკუსიის შემდეგ იგი ამ მიმართულებით ახალი ნაბიჯების გადადგმას ელის. ძალიან მნიშვნელოვანი იქნება რუსეთის შემართება და განწყობა. მე პრეზიდენტ პუტინს უზბეკეთში შევხვდი. ჩვენ ხანგრძლივი დისკუსია გვქონდა. ფიქრობ, იგი მზადაა, რაც შეიძლება სწრაფად დასრულდეს მიმდინარე მოვლენები. ყოველ შემთხვევაში ასეთი შთაბეჭდილება მრჩება, რადგან ახლა ვითარება საკმაოდ პრობლემურია. ისინი გაცვლიან 200 დღესაც და ეს მხარეებს შორის შეთანხმებით გახდა შესაძლებელი. ჩემი აზრით, ეს წინ გადადგმული ნაბიჯია. რეჯეფ ტაიპ ერდოღანმა ასევე აღნიშნა, თუ რატომ ეწინააღმდეგებოდა შვედეთისა და ფინეთის ნატოში გაწევრებას. განსაკუთრებით შვედეთისა, რომლის ხელისუფლებაც ტერორისტების შეფარებაში დაადანაშაულა.